სტიქიამ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაც დააზარალა. რუსეთის საზღვართან ლესელიძაში სახლები და საკარმიდამო ნაკვეთები დაიტბორა. შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ერთსქესიანი ქორწინება დაუშვა. სასამართლოში ამ საკითხზე მსჯელობა რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მთელი ამ ხნის განმავლობაში გადაწყვეტილება სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები შელმობასთან ელოდნენ. აქამდე ერთსქესიანი ქორწინება მხოლოდ 38 შტატში იყონება დართული. სექსუალურ უმცირესობებს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა ობამამაც მიულოცა. მისი თქმით, ქორწინებაში მყოფებს შვილის ყოლის უფლებაც ეკნებათ. კიდევ რა ხდებოდა მნიშვნელოვანი დღეს მსოფლიოში, გაიგეთ უცხოეთის ახალი ამბების ქრონიკიდან. ევროპის პოლიტიკური ანალიზის ცენტრში ამტკიცებენ, რომ მარტის სამხედრო სწავლებისას რუსეთის ფედერაცია დანიის, ნორვეგიის, შვედეთისა და ფინეთის ტერიტორიების აღების გეგმას ამუშავებდა. 86 წლის ასაკში ევგენი პრიმაკოვი გარდაიცვალა. პრიმაკოვი სხვადასხვა პერიოდში საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრის, საგარეო დაზვერვის სამსახურის, ასევე რუსეთის ფედერაციის მთავრობის ხელმძღვანელის პოსტებს იკავებდა. ევროჯგუფმა ათენთან შეთანხმებას ვერ მიაღწია. საერთაშორისო კრედიტორები ქვეყანას ხისტი ეკონომიკური რეფორმების გატარებას თხოვენ. ათენი უარზეა. თუ საბერძნეთი დონორების ვალს ნაწილობრივ მაინც არ დაფარავს, ქვეყანას დეფოლტი ემუქრება. 18 ტურისტი დაშავდა კაპადოკიაში საჰაერო ბუშტის ხისტი დაჯდომისას. დაშავებულთაგან 14 ჩინეთის, 1 ბრაზილიის, 2 საბერძნეთის და ამდენივე შტატების მოქალაქეა. მილანში მსოფლიოში ყველაზე მაღალი ლეგო დადგეს. 35 მეტრიანი სათამაშო ნაგებობა ლეგოს 600,000 დეტალისგან შედგება. რეკლამის შემდეგ სპორტისა და კულტურის სიახლეებით დაგიბრუნდებით. სუხიშვილების საიუბილეო კონცერტის შეცვლილი ფორმატი. შემოსვლით ახლა საქმემოქმედო დაზარალებულთა ფონდში გადაირისხება. ქველმოქმედება, ფოტოგამოფენა და ეროვნული და კლასიკური ბალეტის სინთეზი. ზაფხულის ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელის როუმინგი. იმოგზაურეთ საზღვარგარეთ ნომრის შეუცვლელად ყველაზე იაფად, მხოლოდ 25 თეთრად. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია რიკო ინტერნეშნალი. ტურები ეგვიპტის, დუბაისა და თურქეთის მიმართულებით საუკეთესო ფასად. იმოგზაურეთ რიკო ინტერნეშნალთან ერთად. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. ზედაზენი. აბა რა. ჩიფსი ფრიქსი წარმოგიდგენთ. ფრიკული გართობა ნომერი 13. თვალის ჩოგბურთი. ფრიკული თამაშების საიტზე Fricks Fun G. ფრიქსი, ვისაც უნდა თამაში. როცა საზღვარგარეთ მიდიხართ, თან მხოლოდ ის უნდა წაიღოთ, რაც აუცილებლად გჭირდებათ. საძიებო სისტემა. სოციალური ქსელები. GPS რუკა. კიდევ ელექტრონული პოსტა. ერთი სიტყვით მობილური ინტერნეტი. თან ეს ყველაფერი დაუჯერებელ ფასად, მხოლოდ 2.5 ლარ დღეში. წაიღე მობილური ინტერნეტი როუმინგში. აირჩიე სასურველი ინტერნეტ პაკეტი ყველაზე დაბალ ფასად და გამორიცხე ზედმეტი ხარჯები. ჯეოსელი, მობილური ინტერნეტი მობილური თაობისთვის. ყველა კბილის ჯაგრისი განსხვავდება ერთმანეთისგან. ორალბის კბილის ჯაგრისი შექმნილია მომრგვალებული ჯაგრილებით, რომლებიც არ კაწრავენ გრძილებს, საუკეთესო კუთხით არიან განლაგებულნი და აშორებენ ნადების 90%-ს უფრო ჯანმრთელი ღიმილისთვის. ენდეთ ბრენდს, რომელსაც უფრო მეტი სტომატოლოგი და ჰიგიენისტი იყენებს. ორალბი. ახალი ყაზბეგი ლუც მიზეზი არ სჭირდება. მხოლოდ ამ ზაფხულს დირსიში შეიძინე გარემონტებული ბინა დირსის კურსით. $1 უდრის 2 ლარს. დირსი, მოლოდინზე მეტი. დაგვირეკეთ 274 04 04. ლამინატი 11 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ნეტკრედიტი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის სიმართლეს ამბობს. არა მეგობარო, პირველი შთაბეჭდილება არ არის გადამწყვეტი. კიდევ ერთი წყვილი ფეხსაცმელი შენს კარადაში სამუზეუმო ექსპონატად? თუ ვინმეს ასესხე ფული, მნიშვნელოვანია, რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი გონივრულად. ნეტკრედიტი გთავაზობთ ლოიალობის პროგრამას, რომელიც გაძლევთ საშუალებას მიიღოთ 5%-იანი ფასდაკლება ყოველ მომდევნო სესხზე. მაქსიმალური ფასდაკლება 30%-მდე. ნეტკრედიტი. გაიღალეთ პარსვითა და ეპილაციაზე სიარულით, აღმოაჩინეთ მის მოცილების ახალი საშუალება ისრაელიდან. გამოიყენეთ უახლეს ტექნოლოგიაზე შექმნილი Silk & Glide, პერსონალური ლაზერული აპარატი სწრაფად უმტკივნეულოდ და სამუდამოდ აქრობს თმას სახისა და სხეულის ნებისმიერი ზონიდან. Glide კლინიკურად შემოწმებული და უსაფრთხოა. ისარგებლეთ 15%-იანი ფასდაკლებით მხოლოდ 1 ივლისამდე. იყავი ვივუშჭის ერთგული, მიიღე სესხი ჩვენთან და ისარგებლე მზარდი 20%-მდე ფასდაკლებით ყოველი მომდევნო სესხის საკომისიოზე. ვივუშჭი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. წარმოუდგენლად მძლავრი სმარტფონი P90, ბატარეის სიმძლავრე 4000 მილიამპერი, პროცესორი Intel Atom, Lenovo P90. სტომატოლოგიური კლინიკა ევროდენტი გთავაზობთ 40%-იან ფასდაკლებას დენტალურ იმპლანტაციებზე. მისამართი ალექსანდრე ყაზბეგის 14ბ, ტელეფონი 218 16 61. კომპანია ბედეგი წარმოგიდგენთ ახალ, თანამედროვე ტექნოლოგიებით წარმოებულ პროდუქტს იზობლოქს. 70%-მდე ეკონომია გათბობა კონდიცირებაზე, 100%-იანი წყალგაუმტარობა, ხმის იზოლაციის უმაღლესი მაჩვენებელი. ეს ის თვისებებია, რომელსაც ეკოლოგიურად სუფთა იზობლოკი ატარებს. კომპანია ბედეგი. კომპანია სარაჯიშვილი და ზედაზენი წარმოგიდგენთ 27 ივნისს დიდ საკონცერტო დარბაზში სუხიშვილების საიუბილეო გალაკონცერტს მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავებთან ერთად. გენერალური სპონსორი ავერსი, აუდი ცენტრი, ოქროს სპონსორი ზარაფხანა, ღონისძიების მასპინძელი რადისონ ბლუ ივერია, მხარდამჭერები კულტურის სამინისტრო და თბილისის მერია, საინფორმაციო მხარდამჭერები ტელეკომპანია იმედი, ფორტუნა 11809. შემოსული თანხა მოხმარდება სტიკი დაზარალებულებს. დასაწყისი 19 საათზე. გრილი აქცია M კვადრატისგან. შეიძინეთ ბინა დასრულებული რემონტით ენერგოეფექტურ კომპლექსებში საბურთალოზე, თამარაშვილზე, ნუცუბიზეზე ან ყაზბეგზე. მიიღეთ ფასდაკლება და აირჩიეთ გრილი საჩუქარი. დასვენება ხუთვარსკვლავიან სასტუმროში ან ენერგოდამზოგავი ტექნიკა თქვენი ახალი სახლისთვის. არ გაუშვათ შანსი იცხოვროთ უკეთესად. საღებავი 20 ლარიდან, კარები 125 ლარიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. მე კარგად მახსოვს ეს. ჩემი პირველი გასეირნება, ჩემი პირველი ნამდვილი ველოსიპედით. მიგრძენი რომ შემეძლო წავსულიყავი სადმე. პირველად სულაც არ გეგმაო. მაგრამ ისინი რეცხავენ არეელით, რომელიც უკეთას შორებს ლაქას სხვა პრემიუმ სარეცხ საშუალებებთან შედარებით. პირველი რეცხვისას. არიელი აკეთებს სწორად პირველივე ჯერზე. როგორია იდეალური გათამაშება? რის მაშინ უნდა გაძლევ? მარტივი წესები უნდა იყოს. ფული რომ თამაშდებოდეს და თავად წვედე რა ვიყიდო. ავერსის იდეალური გათამაშება დაიწყო. თამაშდება 5x5000, 5x10000, 20000 და 40000 ლარი. ასევე 19000-ზე მეტი მომენტალური პრიზი. კაფელი 12 ლარიდან, აბაზანის ავეჯი 185 ლარიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. საღამოს გასართობი გადაცემების წარმდგენია მახთი. შეიძინე 4G მოდემები და მიიღე საჩუქრები, 1000 მეგაბაიტი და 20%-იანი ფასდაკლება ინტერნეტ პაკეტებზე პორტალიდან mymakti.com. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია თოვლია საოჯახო. შექმენი შენი ნაყინი. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი კოზელი. იხარშება ჩეხეთის გულში 1874 წლიდან. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია სმაილი. მხოლოდ სმაილში კონდიციონერი და მონტაჟი თვეში 39 და მაცივარი თვეში 29 ლარიდან. სმაილი ტექნიკა თქვენი განწყობისთვის. ეს არის ქრონიკა 8-ზე, კომუნიკაციის სტრატეგიის გეგმაზე, რომელიც ფეხბურთის ფედერაციამ უეფას გაუგზავნა, ჯერჯერობით პასუხი არ მოსულა. ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის განცხადებით წერილში ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ისაა, რომ 24,000 ბილეთი ქართულ გულშემატკივარზე გაიყიდოს. ზვიად სიჭინავას თქმით, ბილეთები ჯიმ უეფას იმის გარანტიაც მისცა, რომ მისი ვებგვერდის საშუალებით სუპერთასის ბილეთების გაყიდვას პრობლემა არ შეექმნება. ამ დრომდე უცნობია, როდის დაიწყება ბარსელონა-სევილიას მატჩზე დასასწრები ბილეთების გაყიდვა. ჩვენ მივიღეთ ის დასტური, რომ ტექნიკურად ბილეთები ჯი არის მზად. ეს არის უეფას დასკვნა. ბოლო წერილი, რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ რამდენიმე ხნის წინ, მე მივწერე, რომ ჩვენ არა ვართ წინააღმდეგ, დავეთანხმებით უეფას გადაწყვეტილებას, თუ მივიღებთ დასტურს იმ ჩვენ მოთხოვნაზე, რომ 80%, ანუ 29,000 ბილეთიდან, რომელიც უნდა გაიყიდოს ბილეთები ჯის საიტზე, რომ 24,000 ბილეთი გაიყიდება მარტო ჩვენი გულშემატკივრებისთვის. ბაქოში მიმდინარე პირველ ევროპულ თამაშებზე ქართველი ძიუდოისტი ნუგზარ ტატალაშვილი.